გერმანიის მოსახლეობა უკმაყოფილოა, რადგან შეზღუდვები კვლავ ძალაშია. მათ არც თავისუფლად გადაადგილების შესაძლებლობა აქვთ. Უფრო სწრაფად და უფრო მეტი ვაქცინაცია. Ეს გერმანიის ჯანდაცვის მინისტრის იენს სპანის დევიზია. Მაისის დასაწყისში გერმანელების 20%-ს უკვე შეეძლება, რომ ვაქცინა მიიღოს. ეს კი ამ წლის მეორე-მეოთხედში ტემპის გაზრდის საშუალებას მოგვცემს. ამისათვის ჩვენ გვჭირდება ვაქცინაციის ცენტრები და კვალიფიცირებული ექიმები, რომლებიც უშუალოდ ჩაერთვებიან პროცესში. ქრისტიან დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე და ჩრდილოეთ რაინ-ვესტფალიის პრეზიდენტი არმინ ლაშეტი აღნიშნავს, რომ უსაფრთხოების მიზნით ტესტირება და კონტაქტების მოძიება მხოლოდ მაშინ არის ეფექტიანი, როდესაც შემთხვევების მაჩვენებელი დაბალია. მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტი ადამიანი აუცრათ, რომ თავიდან ავიცილოთ კარანტინი და შეზღუდვები. ფიქრობ, ვაქცინაციის საკითხთან დაკავშირებით უფრო სწრაფი და მკაფიო გადაწყვეტილების მიღებაა საჭირო. სწორედ ამიტომ პრეზიდენტებისა და მინისტრების შეხვედრა, რომელიც 12 აპრილს უნდა გამართულიყო, უფრო ადრე უნდა გადმოიწიოს, რომ პირისპირ შეხვდეთ და დავილაპარაკოთ ამ თემებს. ამ შემთხვევაში სისწრაფე ყველაზე მნიშვნელოვანია. პანდემიასთან საბრძოლველად გადაწყვეტილებების მიღებას მთავრობის დონეზე იმაზე ნაკლები დრო სჭირდება, ვიდრე ფედერალური კანონის მიღებას. გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრი ჰორსტ ზიჰოფერი გამოდის ინიციატივით, რომ ფედერალური კანონის საშუალებით მთელი გერმანიის მასშტაბით შეიქმნას საერთო წესები.